მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს მოყვარულებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი ტარო. ერთი და მეორე. ერთი პირად საკითხებზე, მეორე კი კარიერაზე, ფინანსებზე და ბიზნესზე. ეს საჯარო გაშლა ეხება მხოლოდ 20-დან 30 წლამდე ასაკის გოგონებისთვის, ახალგაზრდებისთვის. Როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. Ახალგაზრდა ქალბატონებისთვის, ახალგაზრდა მამაკაცებისთვის. 20-დან 30 წლის ჩათვლით, აი ამ პერიოდის ასაკის ახალგაზრდებისთვის იქნება ეს ინფორმაცია. Როგორ ხედავთ თქვენ, გოგონებო? დავიწყოთ თქვენით. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო? აი ეხლა თქვენი ფიქრები მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. ჩემოკარგებო, შეიძლება არ რეზონირდეს, ამდენთან ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება, თუმცა ამას ბოლოს გეტყვით. ნახეთ რა ჩანს. Თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი ნერვიულობა კონკრეტული პიროვნების ირგვლივ. Აი, უნდა გაჩვენოთ. ნახეთ, თქვენი ფიქრები მის შესახებ, რატომ მოიქცა ასე? რატომ მოგატყუათ 20 წლიდან 30 წლის ასაკის ახალგაზრდა გოგონებისთვის, ახალგაზრდა ქალბატონებისთვის მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Თქვენი სულიერი მდგომარეობა, რომ არ გიხარიათ არაფერი, აი ახლა ამ წუთას აი ასე გამოიყურებით. Ამ წუთას. Რა თქმა უნდა, ახლა ყველას არ ეხება ეს, ვისაც შეეხება თვითონ მიხვდებით. Და თქვენი დარდი არის ამ პიროვნებაზე, რომელიც ტყუილით შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში. ტყუილით და ასევე უნდა გასვლა, ანდა შეიძლება უკვე გავიდა კიდეც. აბა ვნახოთ შემდეგ, აი აქ იყავით თქვენ და ის. Ეს არის ის, ეს ხართ თქვენ. ვნახოთ ახლა თქვენი ფიქრები. რას ფიქრობთ? რას აპირებთ? რას აპირებთ და რას ფიქრობთ? ყველაფერს აქვს თავისი განვითარება, ხო? ამ მოვლენებს აქვს განვითარება. აბა ვნახოთ ერთი. რას ფიქრობთ? თქვენი ფიქრი, ეს არის ოთხიანი სხმლები. ეს არის ავადმყოფური. ავადმყოფური სიყვარული, ავადმყოფური გრძნობა. საწინააღმდეგო სქესის მიმართ. ეხლა ნახეთ საწინააღმდეგო სქესი როგორ გამოჩნდა, აი ამის გვერდით ზუსტად. ხო მიყურებთ? ხო მიყურებთ, იმიტომ მიყვარს ეს პირდაპირ ონლაინ ეს ვიდეო ჩვენება. რომ თქვენთან გაჩვენებთ. ნახეთ, აი ამ პიროვნების მიმართ არის თქვენი ფიქრი. პიროვნება, რომელიც ჯერ არ ფიქრობს დაოჯახებას, ეს უფრო არის საყვარლის სტატუსით მამაკაცი, ეს არის უფრო გართობის მამაკაცი, ეს არის უფრო არასერიოზული მამაკაცი, რომელიც არ ფიქრობს ხალხთან დაოჯახებას, ჯერ არ არის მზად ამისთვის. ესეც კარგი თვისებაა, რომ არ პირდება არავის, ანდა შეიძლება დაგპირდეთ, შეიძლება დაგპირდეთ, იმიტომ რომ აბა სხვანაირად როგორ მოინადირებს თქვენს გულს, ხო? კი, სჭირდება მამაკაც ესეთი დაპირება. Როცა მოეწონება ქალი, მამაკაცი ყველაფერზე წამსვლელია, ყველანაირ ტყუილზე. Შეიძლება დაგპირდათ კიდევაც ცოლად მოყანას, მაგრამ რა ვუყოთ? რა ვუყოთ, რომ ამკაც მარტო დღეს მარტო სჭირდება სარეცელი, მარტო სჭირდება ქალი და სხვა არაფერი. ოჯახის შექმნა მას უბრალოდ არ უნდა. აი ეს პასუხისმგებლობის აღება არ უნდა. არც არის მზად. ეს კაცი ამ ეტაპზე იქნებოდა ძალიან ცუდი ქმარი. ძალიან. ამიტომ არ გირჩევთ, რომ გამოეკიდოთ ამ კაცს, როგორც ნუ მომავალ მეუღლეს, არ გინდათ. მოდით ნახოთ, აბა აი აქ იყოს ეს. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში და გასვლა უნდა, უბრალოდ გაპარვა უნდა. შეიძლება უკვე გავიდა კიდევაც, ასე ვთქვათ, გაიპარა. ნახოთ ამ ურთიერთობას როგორ ხედავს, რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო? რა ურთიერთობა იყო? მიმდინარეობს საჯარო გაშლა 20 წლიდან 30 წლის ასაკის ახალგაზრდა ქალბატონებისთვის. როგორც ჩანს, აქ ქალბატონი არის სიყვარულში, შეუყვარდა ეს მამაკაცი, რომელიც არის მზად ოჯახისთვის და ასე ვთქვათ, აბა ნახოთ. აჰა. აი ამოვიდა კიდევაც პაჟი. Паჟი, რომელიც შესაძლოა საკმაოდ რისკიან ნაბიჯებს დგას. Паჟი, რომელიც, ნუ, Паჟი მამაკაცი, ახალგაზრდა მამაკაცია Паჟი.
ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც ცოტა არის გარკვეულად თავხედიც არის, იმიტომ რომ თავს უფლებას აძლევს რაღაც რაღაცეებისას, ზედმეტობის უფლებას აძლევს. Magram, est kvenzia da mukidebuli, tkven arunda gaamarjebinot, kho, sheileba iman missa tavis tavs upleba, magram tkven ki arunda misset mas upleba, esmit rom gadagiarot da gadmogiarot. Unda iqot gonieri, unda iqot chkviani, chemo kargo akhlgazda gogonebo da kalbatonebo, unda iqot chkviani da arunda gaamarjebinot tkvenze, ara marto mamaka, saertot. Saertot unda iqot gonivrulad tskhovrebashi. Tkvenzi arunda gadaatarot da gadmoatarot aravin, tkveni jgua da goneba unda kondet. Unda daitsvat tkveni fizikuri sxeuli, tkveni suli, tkveni tskhovreba, tkveni mdgomareoba da ase shemdeg, tkveni simqudrovi da tkveni tavisupleba. Ai ase. Shemdeg, rogor vkhedavt ekhla am mamakats. Da pativi etsit tkvens sxeuls. Da miiget is rogor sulis tazari, sulis sakhli. Რამდენადაც სულის სახლს ჭირდება მოფრთხილება, გაფრთხილება პატივისცემა, იმიტომ რომ სხეულის უპატივცემულობას სამყარო არ გაპატიებთ, იმიტომ რომ ეს არის სულის სახლს, სულია დავანებული ჩვენში, ხო? სული. ჩვენ თუ არ გავფრთხილდებით ჩვენ სხეულს, თუ მოვეპყრობით აგდებულად, უპატივცემულოდ, ხო? თუ სხვის გასათელად გავხდით ჩვენ სხეულს, მაშინ ჩვენ სამყარო დაგვრის სხვადასხვა დაავადებებით. Სხვადასხვა განსაცდელებით, მოკლედ მოგვივლენ სხვადასხვა განსაცდელებს და მანამ მოგივლენ, სანამ არ მიხვდებით, რომ სწორად ვერ იქცევით და სწორ ნაბიჯებს არ დგავთ. აბა ვნახოთ ერთი, ამ მამაკაცს, ეს მამაკაცი უფრო ზუსტად რა გზით მიდის. ამ მამაკაცის გზა. Ნახოთ რა გზით მიდის ეს მამაკაცი. Შვიდიანის კვერთხები ჩანს. Შვიდიანის კვერთხები ამ კაცს აინტერესებს მხოლოდ ქალი როგორც სექსუალური ობიექტი, სხვა არაფერი. Და ნადირობს მარტოხელა ფინანსურად ძლიერ ქალბატონებზე. Აი ნახეთ მარტოხელა ფინანსურად ძლიერ ქალბატონებზე. Ქალბატონს რომელსაც უხარია თავის ფინანსებში ყოფნა, თავისი სამსახური აქვს, ერთი ორი კაპიკი შემოსავალი აქვს, ბევრზე მეტი დაუშვათ, სხვაზე უკეთესად არის და აი ამ დროს ამ ქალბატონს ახლა სხვა არაფერი არ აკლია გარდა მამაკაცისა, ხო? Და აი ამითი სარგებლობს უკვე აი ეს მამაკაცი და შედის ასეთი ქალბატონის ცხოვრებაში. Ხო, აი ასეთ ყოდებიან ქალები. Თუმცა ზოგს უნდა ასეთი ურთიერთობა, ზოგი შეგნებულად შედის ამ ასეთ თავისუფალ ურთიერთობაში. Მოდით ნახოთ შემოკარგებო, როგორ განვითარდება ახლა ეს ურთიერთობა. Როგორ განვითარება ქონდა, ან და როგორი ექნება, ბავ ნახოთ ერთი. Როგორი ექნება ამ ურთიერთობას განვითარება ბავ. მომავალში. Მისი დაბრუნება, ურთიერთობის აღდგენა. Ურთიერთობის აღდგენა ნახოთ. Აჰა. თქვენი გზები ისე ვიკვეთება, ნახეთ. Და თქვენი დიდი სიხარული ჩანს, შეხედეთ ამას. თქვენი გზები ისე ვიკვეთება, თქვენი შეხვედრა ჩანს ისევ. Ახლა მეც აღარ გავაგზელებ, დანარჩენი უკვე თქვენიცით. Საკმარისად გითხარით, საკმარისად აგიღწერეთ ეს ურთიერთობა, დანარჩენი თქვენიცით, თქვენი ჭკუით და თქვენი გონებით. Როგორ ნაბიჯს გადადგავთ, გიღირთ თუ არა ურთიერთობაში ყოფნა, დარჩენა და ასე შემდეგ. Ახლა მივხედოთ მამაკაცებს, 20-დან 30 წლის ასაკის მამაკაცებისთვის, ახალგაზრდა მამაკაცებისთვის. Როგორ ვხედავთ პირად საკითხებს, თქვენსაც შემოკარგებო. Ნახოთ აბა 20-დან 30 წლის ასაკის მამაკაცებისთვის. Мамакацебо, чему каргебо, гарантияс ვერ ვიძლევი, კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ და ადგილ-ადგილ შეგახსენებთ, რომ შეიძლება თქვენზე არ აზრონოს, შეიძლება საერთოდ აბსურდი იყოს ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. Ეს არის საჯარო გაშლა, არ დაგავიწყდეთ, ეს არის საჯარო გაშლა და არა თქვენი პირადი. Ასე რომ მიიღეთ ძალიან ისე ზერელეთ. Ნახეთ, აქ ჩანს მამაკაცი, რომელიც არის სევდაში.
სედაში რაღაცას დარდობს. Თითქოს რაღაცის დაკარგვას, თითქოს მეგობრის დაკარგვას, ხო? Აი ნახეთ, აქ ცუგა ხატია. Ცუგა ასოცირდება საყვარელ მეგობართან. Მაგრამ ეს უკვე მოიაზრება წარსულთან. Ნახეთ შემდეგ რვიანის კვერთხები ამოვიდა, რვიანის კვერთხები. Ეს ერთგვარი გაკვეთილი გამოგვივიდა ეხლა. Ეს ტაროს გაშლა, ლიუს ტაროს გაკვეთილი. Რვიანის კვერთხები, ეს არის მოულოდნელი წარმატება, პერსპექტივა, წარმატება, რომელიც გაგრძელდება ძალიან ისეთი საინტერესო ბედნიერი პერსპექტივით, ну რაღაც აი ამ დაგვარი. Და ეს გამოიყენეთ ეს შანსი. Ნახეთ ეხლა რა ხდება. Ერთი რაღაცა ხომ თავდება, როგორ არის მოწყობილი ცხოვრება, ნახეთ. Ერთი რაღაცა ხომ თავდება თქვენი სევდა, თქვენი განცდები ჩანს, ხო? Მაგრამ აქვე სამყარო გახარებთ. Რაღაცა პერიოდი გაივლის, მაგრამ ნახეთ მოდის რაღაცა ბონუსები, რაღაცა კარგი ამბები მოდის. Აი ასეთი სახით. Და გეუბნებათ სამყარო რომ არ გინდა დაისვენე, დაწყნარდი, ის თუ არ გამოვიდა, ის ამბავი თუ არ გამოვიდა, აი შანსი აგერ არის, უფრო უკეთესი შანსი. Გაახილე თვალები, გეუბნებათ სამყარო. Ეხლა ზეციდან, კოსმოსიდან არავინ არ ჩამოვა თქვენთვის, არავინ არ დაგიჯდება ასე და ლექციებს არავინ არ წაგიკითხავთ. Სამყარო გესაუბრებათ მინიშნებებით, განსაცდელებით. გესმით? Აი რაღაცა ესე. Რომ თქვენ დაფიქრდეთ, გაანალიზოთ რა სიტუაციაშიც იმყოფებით. Აბა ვნახოთ ერთი, აი ამ პერსპექტივას როგორ ხედავს და რას ეხება აი ეს პერსპექტივა მამაკაცებო, ახალგაზრდა მამაკაცებო, 20-დან 30 წლის ჩათვლით. თქვენთვის იშლება. Ვნახოთ აბა რა გეღოდებათ თქვენ, აი ეს პერსპექტივა რასთან მოიაზრება. Ვნახოთ. რასთან მოიაზრება. Ნახეთ, აქ ჩანს მონეტების მეფე. Დადგება დრო, ჩემოკარგებო, რომ აი ძალიან მომწონს მე ხლა ეს პერსპექტივა, რომელსაც თქვენ ძალიან ჭკვიანურად გამოიყენებთ, ეს არის რვიანის კვერთხები. Შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ, რას ნიშნავს რვიანის კვერთხები. Ეს არის წარმატება, მოულოდნელი წარმატება, მოულოდნელი სიხარული. Შეიძლება უცბად სამსახურიც გამოჩნდეს, დამსაქმებელი გამოჩნდეს, დაინტერესდეს თქვენით და დაგასაქმოთ, ასე ვთქვათ. Და ნახეთ, თქვენი კმაყოფილება ჩანს უზარმაზარი. Ეს არის მონეტების მეფე. Ამ ეტაპზე ახალგაზრდა მამაკაცებო, თქვენ 20-დან 30 წლის ჩათვლით. Ამ ეტაპზე თქვენ ჩახართ როგორც წარმატებული მუშაკი, წარმატებული. Და მერე და მერე ალბათ ხელმძღვანელიც. ხო გესმით, მაგრამ ეს ასე უცბად არ მოდის, ამას ჭირდება დრო, ხო? ეს უცბად არ ხდება ეს რაღაცის სათავეში მოქცევა. Მაგრამ თქვენ გაქვთ პერსპექტივა, თქვენ გაქვთ შანსი, რომ ჯერ დაბალი პოზიციებიდან დაიწყოთ და შემდეგ ისე განვითარდეთ, რომ აი ასე ვთქვათ, ხელმძღვანელი პირიც კი გახდეთ რაღაც კონკრეტულ საქმიანობაში და მონეტაც დაიჭიროთ ხელში ბევრზე მეტი. მონეტები, ფინანსური გამარჯობა, ხედავთ ხო? აი ეს არის მონეტების მეფე. გაძლიერებული, დინჯი. ცხოვრებისგან ნასწავლი ჭკუაგონებით, გამოცდილებით, სიბრძნით. Აი ესეთი, ესეთი მომავალი ჩანს თქვენთან. Რაც შეღება პირად საკითხებს, ვნახოთ ახლა. Პირადი საკითხები აქ გამოსდა, რომ სევდაში ხართ, მაგრამ ეს გაივლის, ეს სევდა, იმიტომ რომ პერსპექტივის სახით მოდის სამყაროდან ძალიან ისეთი პერსპექტივა, მადლი ხვდისა, რასაც ქვია, რომ საერთოდ დაგავიწყებთ აი ამ რაღაცა სევდას, რომელიც იყო თქვენც მიხვდებით, რომ ეს უაზრობაში ყოფნა იყო, უაზრობაში გატარებული აი ეს პერიოდი იყო და თქვენ დაგენანებათ ის ძვირფასი პერიოდი, რომელიც გაატარეთ აი ამ სევდაში. ნამდვილად დაგენანებათ, იმიტომ რომ შეიძლებოდა ის პერიოდი თქვენ ძალიან ნაყოფიერად გაგეტარებინათ, თუმცა არაუშავს. Მაინც მოდის თქვენთან წარმატება და კარგი რამეები. აბა ვნახოთ ერთი პირად საკითხებში რა ხდება თქვენთან. 20-დან 30 წლის ასაკის ახალგაზრდა მამაკაცებო. ნახოთ აბა ეს ისეთი ასაკია, როცა მამაკაცი ვითარდება, როცა მამაკაცმა უნდა თქვას თავისი სიტყვა საქმიანობაში. Ბევრი ოჯახდება, ბევრი კარიერულად ვითარდება, ბევრი სწავლობს და ასე ვითარდება, ბევრი საზღვარგარეთ მიდის და იქ აგრძელებს სწავლას.
Ho gesmit, ai ეს ისეთი ძვირფასი ასაკია 20-დან 30 წლის ასაკამდე, წლამდე, რომ აი ეს პერიოდი უნდა გამოიყენოთ. Თუ ეს შანსი თქვენ ხელიდან გაუშვით, მერე უკვე გვიანია. Მერე უკვე გვიანია, უკვე ბერდება გენაცვალე, მეხსიერება, გონება, ყველაფერი. Ეს არის ყველაზე ძვირფასი ასაკი, როცა ინფორმაციას ისრუტავს ახალგაზრდა ორგანიზმი. Ho gesmit, აი ეს უნდა გამოიყენოთ ეს პერიოდი, როგორც გოგონებმა, ასევე მამაკაცებმა. Ნახოთ თქვენი პირადი საკითხები, ნახოთ აბ ერთი მამაკაცებო 20-დან 30 წლის ასაკის ჩათვლით. Ნახოთ. პირად საკითხებში ჩანს აი ეს ქალბატონი მომავალში, შეიძლება ეხლაც გამოჩნდეს. Da, აკონტროლეთ თქვენი გრძნობები, რომ აი ამ ქალბატონმა ძალიან არ მოგხიბლოთ, იმიტომ რომ დაზარალდება თქვენი საქმე. Აი ეს არ დაგავიწყდეთ. Თქვენი საქმე დაზარალდება. Ესე ორივე ერთად, ესე არ მოხდება, რომ თან წარმატება ქონდეთ ფინანსებში და კარიერში, თან წარმატება პირადში. Ასე არ ხდება. Რატომ იცით? Ორივე აი სხვადასხვა energetikul arhebs ems energetikuli arhi emsakhureba ai am gznobebs finansebs karieras da pirat sakitkhebs svadasva energetikuli arkhebia da pirveli energetikuli arhi es aris kariera finansebi da tavis gatana tskhovrebashi sidzliere da es pirat sakitkhebi ki es ari meore energetikuli arhi es ari seksualobis arhi da kho gesmit tu ertze gadaitant quratghebas pirveli zaraldeba Tu პირველზე გადაიტანთ ყურადღებას, მაშინ მეორე ზარალდება. Ამიტომ დააბალანსეთ. Რომელიც გაინტერესებთ, რომ უფრო განვითარდეს, აი იმას მიაწექით, ხო გესმით? Თუ პირადი საკითხები გაინტერესებთ და კარიერა არა, ანუ თუ მოგვარებული გაქვთ უკვე კარიერა, მაშინ შეგიძლიათ პირადს დაუთმოთ, მაგრამ თუ არ გაქვთ კარიერა მოგვარებული და საჭიროებს მეტ ძალის ყველას და ენერგიის ჩადებას, მაშინ გირჩევთ, რომ პირად საკითხებს ცოტა ნაკლები ყურადღება დაუთმოთ. Ხო გესმით? Აი, რაღაც ხომ მიხვდით არა ამ მექანიზმს. Თორე ერთმანეთს ხელს უშლიან. Ისე ეს რომ იცოდეთ. Ვისთვის რა არის პრიორიტეტი? Ვისთვის რა არის საჭირო იმ პერიოდში? Აი, დღესდღეობით მაგალითად, თუ თქვენთვის კარიერა საჭირო, კარიერას მიაწექით. Თუ კარიერა მოწესრიგებული გაქვთ, მაშინ პირადზე იფიქრეთ. Ხო გესმით? Აი ასე. Მოკლედ, ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, გაიშალა, როგორც ახალგაზრდა გოგონებისთვის, ისევე ახალგაზრდა მამაკაცებისთვის. 20-დან 30 წლის ასაკის ახალგაზრდებისთვის. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენ იყავით ტაროს არხზე. დიდი მადლობა ყველას, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც ახლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ და ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ გამოიწეროთ თუ არა. Ეს თქვენი გადასაწყვეტია. ყოველ შემთხვევაში თუ გამოიწერთ აი ასეთი საჯარო გაშლები დაგხვდებათ ხოლმე და აი ესე შეტყობინება მოვა თქვენთან, რომ ესა და ეს ვიდეო გადის აი ეხლა. Მოკლედ შემოკარგებო, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ეს არის ჩემ მობილურს ნომერი. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი. Da, gavshalot tkventis piradat taro. Ai ase. Gisurebt jamtelobas, bedinirebas, kargat qopnas da ჭკვიანურად ცხოვრების გატარებას gisurebt. Ღვთისმფარველობა თქვენ, მომავალ შეხვედრამდე.